Istoriuli Tao Clarjetis teritoriaze randomime ateuli kartuli istoriuli ceglia shemorchenili isini mchidro tu kavsirdeba chveni kveqnis tsarsuls da sheizleba itkvas madgareshe sakartvelos istoria tsarmoudgeneli iknebuda es ceglebi dges tanamedrove turketis teritoriaze agantavsebuli da amitomats ori khalkhis zrunvis da momavali taobebisatvis shenarchunebis saganat unda iktses tamat sheizleba itkvas rom turketis teritoriaze arsebuli kartuli istoriuli ceglebi soplio khelovnebis shedevrebia da mat sakatso Priom nișnul bagajnie. Telecompania imedi mudmivat stilops utschoiți arsebuli cartuli culturisat tuk erebișe sahib regularul at mogi cu etamit am dreșcui un curat trebast au clarge ce arsebul ramdeni med zelzega va mahulept mogi cu obit mat tana medroem dgomare obișe sahib ta imazet svisaubre droguri chans am zegle bis momabali modit pirul slide at nahot ta saubar stavit scheb ishni stazridan isehla camuciteba ecranze gasul cuira sishani aia set dgomare obașe da cu tarogur scheda zegli restauri rebulia ishni restaurația oriata stormet cel staitsko mașin მეზობელმა სახელმწიფომ იშხნის რესტავრაციაზე ტენდერი გამოაცხადა. ტენდერში თურქულმა კომპანიებმა გამოიმარჯვეს. იშხანი რესტავრაციამდე უმძიმეს მდგომარეობაში იყო. ახლა მე მაქვს ჩემ დროს გადაღებული ფოტოები და მაგას ამ ფოტოებს გაჩვენებთ, როგორ გამოიყურებოდა. აი, ნახეთ რესტავრაციამდე როგორ გამოიყურებოდა, როგორც ხედავთ, გუმბათი ფაქტიურად ჰაერში ეკიდა. ეკლესიის უმეტეს ნაწილს არ ჰქონდა სახურავი, წყალი ჩამოდიოდა კედლებზე, რის გამოც იშლებოდა უნიკალური ფრესკები და წარწერები. დანგრეული იყო იშხნის კათედრალი საყრდენი კედლებიც კი. დღეს კი აი მოდით ნახოთ უკვე თანამედროვე მდგომარეობა, შეიძლება ითქვას ყველა მნიშვნელოვანი და ძირეული პრობლემა მოგვარებულია ამ საქმეში თურქმა რესტავრატორებმა გადამწყვეტი როლი ითამაშეს. თუმცა გულდასაწყვეტია ერთი გარემოება. იშხნის კათედრალი დღემდე დაკეტილია, ხედავთ კარებს და ვიზიტორებს და ტურისტებს საშუალება არ ეძლევა ძეგლის შიგნიდან დაათვალიერონ. ჩვენ იმედი გვაქვს უახლოეს მომავალში ურთიერთ მოლაპარაკების საფუძველზე იშხანის შიგნიდანაც გაიხსნება. Misi interieri დამთვალიერებისათვის უკვე ხელმისაწვდომი იქნება. Აქვე მინდა ყურადღება გავამახვილო ერთ ძალიან სასიამოვნო ფაქტზე და მოდით ნახოთ შემდეგი სლაიდი, რომ სოფელ იშხანში შესვლის დროს დამონტაჟებულია თავისებური თაღი, რომელზეც ქართული ასოებით შესრულებულია შემდეგი წარწერა: კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. გოდერძი, დამეთანხმე, რამდენიმე ათეული წლის წინ ეს წარმოუდგენელიც კი იყო. Კიდე რომ შენ ძალიან დიდი მადლობა ამ შენი მისიებისთვის, იმ კუთხეში და იმ პუბლიკაციებისთვის, ეს ერთი და მეორე. თავის დროზე, ჩემი ერთ-ერთი მოგზაურობის დროს იქ, იშხანი დამხვდა ძალიან განადგურებული და ბევრი დეტალი გადაყრილი იყო სანაგოზე და მაშინ წამოვიღე ერთი ფრაგმენტი ძალიან პატარა ფრესკის და სულ ფიქრობდი, რომ როდესაც ის აღდგებოდა ამ ფრესკას, ამ ნაწელს აუცილებლად დავაბრუნებდი და როდესაც მომდევნო ჯერზე მე იქ წავალ, აუცილებლად ამ პატარა ნაწელს უკან დავაბრუნებ. ძალიან კარგი. ახლა კი მოდით შემდეგ ძეგლზე გადავინაცვლოთ. ნახეთ, როგორ მდგომარეობაში დაყვდა ოშკი. მის სულები ვიყავით და როგორი ამინდი იყო, უეცრად თოვლი წამოვიდა და ოშკის გუმბათი თეთრი ფანტელების ფონზე საოცარი სანახავი იყო. ოშკის იოანე ნათლისმცემლის საკათედრო ტაძარი 10 საუკუნის 50-იან 60-იან წლების უმნიშვნელოვანესი ქართული სამონასტრო ცენტრია. ის თორთომისწყლის მარცხენა მაღალ ნაპირზე, ერზერუმის პროვინციაში, სოფელ ჩემლიამანში მდებარეობს. ოშკს სამართლიანად ეძახიან ქართული არქიტექტურის ვეფხის ტყაოსანს. ოშკში ყველაზე გამორჩეული და განსაკუთრებული ტაძრის გუმბათია. მისი ყელის სიმაღლე 6 მეტრზე მეტია, ხოლო რადიუსი 5 მეტრზე მეტი. თავად გუმბათი ოდნავ გამობურცული, ჩაფხუტის, აი მუზარადის ფორმის კონუსია, რომლის სიმაღლე თავად კონუსის არის საკმაოდ შთამბეჭდავი. გუმბათს ქუდი ამჟამად მოტეხილი აქვს, ზედანაწილი კი დაზიანებული, საიდანაც სამწუხარო წყალი ჩაედინება. რამდენიმე წლის წინ ოშკის უნიკალური გუმბათი ჩამონგრევის აშკარა საშიშროების წინაშე იდგა, თუმცა რამდენიმე წლის წინ ქართული მხარის მიერ მიწოდებული პროექტის შესაბამისად თურქმა სპეციალისტებმა ოშკში ძალოვანი ხარჯო დააყენეს და ამით ძეგლის გადახრის და გუმბათის ჩამონგრევის საშიშროება მინიმუმამდე დაიყვანეს. Ну, ხედავთ იმისა, რომ ძეგლი შემოკავებულია, სამწუხაროდ ოშკში სარეაბილიტაციო სამუშაოები დღემდე არ დაწყებულა. პანდემია მათ შეუშალა ხელი, ამიტომ მისი იერსახე ძალიან ძიმეა დღეს და ძალიან სევდიან შთაბეჭდილებას ტოვებს. ოშკში ბოლო ვიზიტის დროს ჩვენ ჯგუფს ახლდა ჟურნალისტი ეკა ლომიძე, რომელიც ოშკში პირველად იყო და მე მასთან ძალიან ამაღელვებელი ინტერვიუ ჩავწერე. მოდით ერთად მოვისმინოთ მისი ინტერვიუ.
Ai arăsebob sitqebi, romelits zustat gadmoțems chems akhlandel emotsiur mdgomareobas. Pirvel rikshi es aris zalien mnishnolovani dghe, imtoro chem didi khnis otsneba asrulda da rogorts ikna miviakhle imas visats. Chem statiebis sashualebi, chentan komunikatsiis sashualebit, rogorts respondenttan da aramegobartan da kolegastan, vtserdi amdeni khnis ganobashi da ai rogorts ikna shevkhdi oshks. Ideea este că am văzut situația în care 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 am văzut situația Picrop, care da darts bune bulivaro, cartfeli de turki, halchi, gavizarde, tim donezero. Talian strapatunda mi-vihot, gadec pat elebaro, ai sau țari, zegli, romelit sunt, caus romelit soțhalia, gadar cesta, idges, ide, soțot atasit eli. Talian mes. Mă ძალიან მესმის რესპონდენტის, მისი ემოციების მესმის, ეს ემოცია სხვაგან არ სათარგმნება, გარდა ტაოკლარჯეთისა, იმიტომ რომ იქ ისეთი ამბავია, მეც ასეთივე ემოცია მქონდა, როდესაც პირველად ვიმოგზაურე და მე უკვე სხვებთან ერთად წავედი, ვისი ჩემი რესპონდენტები იყვნენ, აი ასეთი ემოციებია იქ ძირითადად. Და რა თქმა უნდა, ისე გაიზარდა და ისეთი ეპოქაში ცხოვრობდა, გავიზარდეთ ყველა. Რამდენად დიდია ჩვენი მეგობრობა? Მეგობრობა და ინტერესი საერთო ამ ძეგლების მიმართ, იმიტომ რომ ეს მათ ტურისტულ ზონები იმაში გეოგრაფიაში ზის, რა თქმა უნდა და მნიშვნელოვანია და ის ნიშანი რომ კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, ძალიან მნიშვნელოვანია, ხო თითქოს ქართული წარწერაა და განსაკუთრებ, მაგრამ იქ განსაკუთრებულია ეს წარწერა. Მაინც ძალიან სევდიანი ამბავი. Რა თქმა უნდა, ეს ისტორიაა სევდიანი. ისტორია, არა, ისტორია, ამას ვეხლა უყურებ, მაგალითად მე რო წავიდე, არ ვიცი რამდენად მინდა ამის ნახვა, ძალიან გამიჭირდება ალბათ. Აუცილებლად უნდა ნახო და ერთი რამეს ვიტყვი, რომ აი სამწუხაროა რომ დაგვიანებულია ბევრი რამ, რომ ეს აქამდე. Მაგრამ დარწმუნებული ვარ, ამაში დარწმუნებული ვარ, რომ თურქი და ქართველი ხალხის მეგობრობა და ჩვენი ურთიერთთანამშრომლობა იმ შედეგს გამოიღებს, რომ ოშკის რესტავრაცია ძალიან მალე დაიწყება. Და ბოლოს, აუცილებლად უნდა ვისაუბრო კავკასიძეების ციხეზე, ახლა გამოჩნდება ეს სლაიდი. თქვენ ყოველას გახსოვთ გასულ წელს რამდენი ვნებათაღელვა და განხილვა მოყვა ამ ძეგლის ჩაძირვას. კავკასიძეების ციხის დატბორვა ქალაქ იუსუფელში კაშხლის მშენებლობას უკავშირდება. Სამწუხაროდ ამ პროცესს ეს უნიკალური ქართული ძეგლი შეეწირა. Თუმცა დატბორვიდან პირველად ჩვენ ერთი საინტერესო ფაქტის მოწმენი გახდით. Სამთრის პერიოდში კაშხალი ბუნებრივად წყლის დონის კაშხალში ბუნებრივად წყლის დონემ დაიწია და კავკასიძეების კომპლექსი მთლიანად გამოჩნდა. Ეს არის პირველი შემთხვევა დატბორვის შემდეგ და აი ხედავთ კიდევაც ამ გამოჩენის დამადასტურებელ კადრებს. Მოდით აქვე ვნახოთ ერთი პატარა ინტერვიუ, რომელიც მე კავკასიძეების ეკლესიასთან ჩავწერე. Tarșan da parul lui Continuan, dar ce este rogamul vedi? Ești cu risul arovi, ai musul lui mașinii, nu e ceanda. S-a dat noiembrie și arceanda. Noiembrie și arceanda. Suda parul lui Continuan. Ai stat în ale chiruac. Gurdeze, mandam de foi, tral, client, ceadil. Arțai zgzebi arceanda, și e ca să ai. Noiembrie se iar copilul a spus că am musul, dar e helat el s-a rotat mulit, ține cu risul cu ugue, am ucenit. Am uitat revași. Gazapulis, bolos, scălis, done, moimat, este caucasice, bisciche, savara, udot, helahla, srula, dai, pareva. Mă vicam, irveli cartuele, jurnalisti, romelic, atasha, ciudmetic, le șemdec, ce mi-am smegobre, tanetat, irvela, tavedi, caucasice, bisciche. Mas șemdec, am zeglișe, sahe, bara, erti, unic, alore, masala, moa, grove, sulahla, hanam, proces, șemouverta, ce mi-am gobari, neli, ceacuetaze, talien, nici eria, damien, da, imedimac, sul male, caucasice, bisci, istoriul, complexi, șe sahe, helune, bisci, sahle, și gansa, cu trebul, gamupene. Și mă uitam să văd dacă arți un ebuliu, tu ai n-am gamut, pe n-am să mă uitam.